დედა გვიდგა ბირქუში, ხალხი თვალცრემლიანი. ილოს მიასვენებენ, შველა არის გვიანი. ქვეყნის დამაქცეველი გარეგნულად ფრთიანი. უკვე მისი ხატები შექმნეს ოქროს თმიანი. შეიკრიბა სინოდი, ვის ერგება ტახტიო, ეშმაკ ღურში ჩასძახით, პატრიარქი გახდიო. თავზე ოქროს გვირგვინი, ხელში წმინდა თასიო, ხალხის გაბრიხვებაში ვერ გაჯობებს ასიო. აფუთკუდნენ სინოდში, გადიხადა ეს დღეობა. ახლა ჩვენი ჩერია, ეგო ილოს მზეობა. დავჯდებით და ქურდულად საქმე გაირჩევა. ეშმაკს დავეკითხებით, სხვას ვის თხოვოთ რჩევა. შეიკრიბა სინოდი, ვის ერგება ტახტიო, ეშმაკ ღურში ჩასძახით, პატრიარქი გახდიო. თავზე ოქროს გვირგვინი, ხელში წმინდა თასიო, ხალხის გაბრიხვებაში ვერ გაჯობებს ასიო. ფულს და პატივს ნაჩვევებს მეფობა აღაგვაკლია. ჩვენი ბენტლი ჯიპები სოფელ-სოფელ დაქრია. თუმცა წიგნი არ ვიცით, გვიყვარს ბოდვა როშვანი. ხალხი ვერას მიხვევა, ესმით როგორც ლოცვანი. მარტო ერთი კაცია წყნარად დამშვიდებული, იცის ილოს ადგილი, ვისთვის არის რგებული. საქმე გათავებული, არ სტირდება მზაქრობა. ხელებზეც ხოლმე მთხვია იმ დღეს ჩვენი მთავრობა. შეიკრიბა სინოდი, ვის ერგება ტახტიო, ეშმაკ ღურში ჩასძახით, პატრიარქი გახდიო. თავზე ოქროს გვირგვინი, ხელში წმინდა თასიო, ხალხის გაბრიხვებაში ვერ გაჯობებს ასიო. ილოს გზაზე სიარულს უნდა დიდი ნდობაო, და რუსეთმაც მრავალი აგენტურა შობაო. ჩვენი მღვდლების ვალია საქართველოს დაქცევაღა. თუ თიუთობ მოგიწევს ქვეყნის გარეთ გაქცევა. შეიკრიბა სინოდი, ვის ერგება ტახტიო, ეშმაკ ღურში ჩასძახით, პატრიარქი გახდიო. თავზე ოქროს გვირგვინი, ხელში წმინდა თასიო, ხალხის გაბრიხვებაში ვერ გაჯობებს ასიო. თავზე ოქროს გვირგვინი, ხელში წმინდა თასიო, ხალხის გაბრიხვებაში ვერ გაჯობებს ასიო..